რაც დღეს ხდება და ხალხი რომ ხარს არუჭეს ნაც მოძრაობას, ეს იმის დამსახურება არ არის, რომ ქართული ოცნებაზე გიჟდება ეს ხალხი. ეს იმის დამსახურება უფრო, რომ ეზიზღებათ ეს ნაც მოძრაობა ხალხს და არ უნდა მისი დაბრუნება. და არავითარ შემთხვევაში ის, რომ რეალურად ეხა გაგიჟებულია ხალხი ამ ქართულ ოცნებაზე. Da ერთ-ერთი ისიც რომ აი ხალხის განაწყენებული არის ქართულ ოცნებაზე არის ის რომ ის ადამიანები რომლებმაც ძალიან დიდი როლი შეიტანეს ამ ქართული ოცნების მოყვანაში დღეს გარიყულები არიან ყველა პოსტებზე ნაცმოძრაობის წევრები არიან დასაქმებულები გულში ყავთ ჩახუტებულები და ის ხალხი რომლებიც იბრძოდა აი ამ წინა რეჟიმის წინააღმდეგ ზოგი გაქცეულია ზოგი თანამდებობებზე არ არის ერთ-ერთი მათგანი არის მაგალითად ახლა ერმილე ნემსაძე აგერა ყავთ ჩვენ მისი ძმა დავით ნემსაძე რომელიც საფრანგეთში გადაიხვეწა იმის გამო ამ ხელდა კორუფციულ გარიგებებს, რომლებსაც, რომლებში ჩართული იყო პორტირებული ნაცები და რომლებიც დღესაც მრავლად არიან წარმოდგენილი ხელისუფლებაში. Და მე მინდა აი მისი გარკვეული მიმართვა წარმოგიდგინოთ, რომელიც აი სტრასბურგიდან ჩაგვერთვება ჩვენ და აი ეს განცხადება მისი. მე მინდა რომ საყოველთაოდ განვაცხადო შუაგული ევროპიდან იმ საზარელი ფაქტის შესახებ, რაც საქართველოსი უფლებადამცველებს ემართებათ და ეს არის აშკარად სახელმწიფოს დაკვეთით ჩადენილი დანაშაული. მაგალითად, მე ადამიანი, რომელიც პერმანენტულად ამხედი თავდაცვის სამინისტროს და ლევან იზორიას კორუფციაში, ნეპოტისტურ გახწნაში უმთავრესი ინსტიტუციის თავდაცვის სამინისტროს თავზე დამესხნენ, ამას პირადად წინ უძღოდა რამოდენიმე მუქარა, ამას უძღოდა შეერაღებული თვალთვალი, ამას უძღოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან აშკარა თვალთვალი და უშუალოდ პოლიციელის ლევან შაიშმელაშვილის მიერ განხორციელებული მუქარა და მე მინდა გითხრათ აბსოლუტურად, რომ არც ერთი ფაქტი, არც ერთი შემთხვევა არ იყო გამოძიებული შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის მიერ. ჩემზე თავდასხმა განხორციელდა ორგანიზირებული ჯგუფის მიერ, ესენი არიან სახელმწიფოს ფარული თანამშრომლები. ამ ყველაფერში მონაწილეობდა შალვა რამიშვილის, ანუ სახელმწიფო პროპაგანდის ელემენტი, ეგრეთ წოდებული პოსტტივის ბრჭყალებში ჟურნალისტი ნიკოლაიშვილი და ნუ ეს თემაც დარჩა გამოძიების გარეშე. არც ერთი შემთხვევა, რომელიც ეხება უფლებადამცველების შევიწროებას, თუ თავდასხმას, თუ ლიკვიდაციის მცდელობას, საქართველოში არ იქნება გამოძიებული. პირიქით, ეს პროცესი გრძელდება, ეს პროცესი არის შეუქცევადი პროცესი. თქვენ კარგად იცით, რომ 730 მილიონის გარღვევა დადო აუდიტის კომისიამ დასკვნა და ამაზე პასუხი არ აქვს თავდაცვის სამინისტროს. ყველა ჩემი განცხადება, რაც ეხებოდა თავდაცვის სამინისტროში კორუფციას, თუ თანხების არასწორ ხარჯვას, თუ ნეპოტიზმს, ფაქტიურად დადასტურებული და აღიარებული იქნა სახელმწიფოს მიერ. მე მოგიწოდებთ აბსოლუტურად ყველას, რომ დაუდექით ერთმანეთს გვერდში, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს, რაც გადაარჩენს ქვეყანას, ეს არის ურთიერთთანადგომა და მართალი სიტყვის, გაუყიდავი სიტყვის დემონსტრირება. გმადლობთ ყურადღებისთვის. აი, როდესაც